სექსუალური შევიწროების ობიექტი არის როგორც ქალი, ასევე მამაკაცი, ანუ ამ ნორმის მიხედვით ყველა თანაბრად არის დაცული, უბრალოდ პრაქტიკა არის და მოცემულობა არის ასეთი, რომ სოფლიოში, არა მხოლოდ საქართველოში, ძირითადად ქალები ხდებიან ხოლმე მსხვერპლი სექსუალური შევიწროების. მე ვფიქრობ, რომ საქართველოშიც არის ეს პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ პეტიციის შემოტანა ცოტა არასერიოზული გამოხმაურება მოყვა საზოგადოებიდან და ესეთი რაღაც ირონიული კომენტარები იყო. უფრო მეტად სამწუხაროდ არა მხოლოდ მამაკაცებისგან, არამედ ზოგ შემთხვევაში ქალებისგანაც, მაგრამ როგორ არასერიოზულადაც არ უნდა ცადოს გარკვეულ მონაწილეობას საზოგადოების ამ თემის მიმართ, ასე ვთქვათ, პოზიციის ჩამოყალიბება, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემა არის. და არის პრობლემა, რომელიც ჩუმი პრობლემაა. ანუ მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ადამიანებს უჭირთ ამ ყველაფერზე საუბარი, არის სირცხვილის გრძნობა, არის რაღაც განცდა იმისა, რომ საზოგადოება ისევ მათ გააკრიტიკებს, თუკი ასეთი მოქცევის ობიექტები გახდებიან, ან მსხვერპლები, და როგორც წესი ჩუმად ხრება ხოლმე, ის ძალიან ბევრი შემთხვევა ასეთი ტიპის შევიწროების და ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ასე რომ პრობლემა არსებობს. ბევრ ქვეყანაში არსებობს, მათ შორის განვითარებულ ქვეყნებში არსებობს. ჩვენ ნახეთ, რომ ამერიკა გახდა სულცოტა ხნის წინ მთავარი ეპიცენტრი ამ პრობლემაზე საუბრის და პრობლემა არსებობს ჩვენთანაც. ასე რომ მე მგონი, კარგი იქნება უფრო სერიოზულ კონტექსტში თუ გადავიდანთ ამ თემაზე მსჯელობას და ესეთი არასერიოზული ირონიული დამოკიდებულება შეიცვლება რეალური დისკუსიით.